Parliament's Finance and Budget Committee has voted to approve the budget project for the recommendations of the gas tax. The proposed budget is substantial and has been discussed with the financial documents and the members of the Ეს არის ესეთი, ვთქვათ, პირობა იმისა, რომ როგორც გითხარით, რომ იგივე სავალუტო კურსეც იმოქმედებს და ასე შემდეგ. ეს იმ
ბანკებზე შევარს თვითონ კომერციულ ბანკებს გამოუთავისუფლდება თავიანთი რესურსი იმისათვის რომ შიდა მოთხოვნები დააბალანსონ. აქედან გამომდინარე არ გამოვიდნენ და უშოთ სავალუტო ბაზარზე შეხვედები არ განახორციელებს. თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით გითხოვთ შესაბამისად იმ პროფესიული თქვა გამოცდილებით რომელიც მათ შორის ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით ქონიათ ფიქრობთ თუ არა რომ იყო დაგვიანებული ეს რეაქცია ეროვნული ბანკის მხრიდან და ელოდებია ზოგიერთი მაგალითად ფინანსური ინსტიტუტი ვარაუდობს რომ შეიძლება შემდეგ კომიტეტის ხდომაზე 25 მეასედით ეროვნულ ბანკს კიდევ დაჭირდეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. ამაზე ფიქრობთ რომ შეიძლება თქვა გასაზიარებელი იყოს ეს არგუმენტები? იცით როგორ არის, როგორც მონეტარული საპროცენტო განაკვეთი, ასევე სარეზერვო მოთხოვნები, ეს ის ინსტრუმენტია, რომელსაც ცენტრალური ბანკი იყენებს და ამას აქვს მენეჯმენტის თემა არის. თვითონ ეროვნული ბანკი როგორ გზნობს ამას? მე შესაძლებელია ცოტა ადრეც გაიკეთებინა, მაგრამ იგივე მონეტარული საპროცენტო განაკვეთი ხა რიგარე შეცდომა ჩაატარა. ხო, რიგარე შეცდომა მე პირველი იყო ეროვნული ბანკის სწორს ბძანებ და რაც შეეხება სარეზერვო მოთხოვნებს, ხა მიცით როგორ არის, ეს არის ეროვნული ბანკისთვის, როცა არის კარგი პერიოდი და არის ცუდი პერიოდი, შედარებით ცუდი პერიოდი. ცენტრალურ ბანკმა ჩათვალა, რომ ივნისის შემდეგ მისთვის არის შედარებით რთული პერიოდი დამდგარი და აქედან გამომდინარე მან შეასუსტა ეს მოთხოვნები და შეამცირა. ამ ეს არის მენეჯმენტის ინსტრუმენტი ერთ-ერთი და გამომდინარე აქედან გამოიყენა ეს ინსტრუმენტები, რომელსაც იყენებს. პირველ რიგში გასაკვირველია ეს არის მონეტარული საპროცენტო განაკვეთი, რომელსაც აქვს კიდევ ერთხელ დრო და დროში გაწერილი, მე არ ვიტყოდი რომ გაწერილი გარკვეულ დრო ჭირდება, მაგრამ რაც შეიძლება სარეზერვო მოთხოვნებს ის უფრო ეფექტურია, სწრაფია და ასეთ შემთხვევაში უფრო გავლენას ახდენს, როგორც გითხარით, სავალუტო კურსზე და შიდა მოთხოვნების დაკმაყოფილების საშუალებას აძლევს კომერციულ ბანკებს. ეს უფრო გარდა მენეჯმენტის სწრაფად. ხო, გარდა მენეჯმენტის ეს არის ინსტრუმენტი, რომელსაც კომერციული ბანკი, ეს ცენტრალური ბანკი იყენებს მაშინ, როდესაც ჭირდება. აქ აი მე ასე უფრო კი პასუხობ. კარგი დრო და შედარებით რთული დრო, ცუდი დრო. როდესაც ცენტრალური ბანკი ჩათროლი ინისის შემდეგ არის რთული პერიოდი, მან ეს მოთხოვნა შეაჩერა. ხო, მენეჯმენტთან დაკავშირებით პრინციპში იგივე კითხვა უნდა დამესვა, რომ მარტო მენეჯმენტი ხო არ არის, სწორი დრო შერჩევა ყველაზე მთავარი. ამ შემთხვევაში შად ეკნება ეფექტი, როცა იგივე მონეტარული პოლიტიკას სამკაცრებს ეროვნულ ბანკი და იგივე თქო სარეზერვო მოთხოვნას აქვს. ამ თემაზე ბევრი რა ხარ გადავიდეთ, ეხა მინდა რომ 2020 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით ეს კითხოთ, თუმცა ჩვენც შეზღუდულები ვართ დროში. როგორ ფიქრობ, პრინციპში ამაზე ნაწილობრივ ისაუბრეთ კიდეც მათ შორის ჩვენს ეთერებში, ანალიტიკას ეთერში, ის პროექტი, რომელიც წარმოდგენილი აქვს, მიხოთ ამ წელს ჯერ არ არის ფინალური, თქვა განხილვა ამაზე შემდგარი, რომელიც წარმოდგენილი აქვს თავრობას, რომელზეც იყო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, აღმასრულებელ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ნათქვამი, რომ ეს თავრობა უკვე ერთიანად გაიარა, შეჯერებული არის ყველა სამინისტროს მხრიდან პოზიციები. ფიქრობ თუ რომ შენიშნები, რომელიც ისმოდა მათ შორის თქვენი კოლეგა კომიტეტების მხრიდან თუ ოპოზიციის მხრიდან, თუ ასე შემდეგ, შეიძლება რაიმე ფორმით ცვლილება აისახოს ამ ბიუჯეტში? თქვენ როგორ აფასებთ და თუ კი ის მიზანი, რომელიც ამ ბიუჯეტით, მათ შორის ეკონომიკური ზრდის ნაწილში არის გათვლილი, ვერ იქნება მიღწეული, შესაძლებელი იქნება თუ რომ სოციალური ხარჯების ან იგივე ინფრასტრუქტურული ხარჯების დაკორექტირება მოხდეს და რომელი შეიძლება თქვა თქვენი შეფასებით იყოს უკეთესი დასაკორექტირება? ძალიან ბევრი კითხვა დამისვით. დიახ, ვცდილობ უფრო ბევრი მოვასწრო. ძალიან ბევრი. ნაწილ-ნაწილ და დავიწყოთ ჯერ იმ თქვა შესაძლო გადახდეთ ხო ცვლილებების ნაწილ, რაც შეიძლება მოხდეს თუ არ მოხდეს, აი როგორ. ნუ 2020 წლის ბიუჯეტი, ნუ ძალიან საწყის ეტაპზე ვართ. 2020 წლის ბიუჯეტი სააქს თითქმის 3 თვიანი პროცესი, ხო, პარლამენტში 1 ოქტომბერს დავიწყეთ და სულ საწყის ეტაპ. საკომიტეტო და საფრაქციო განხილვების ეტაპზე ვართ. ეხლა დავიწყეთ და ჯერ კიდევ მაგალითად ჩვენ კომიტეტს სრულად, რომელიც აი პოლანარ მენეჯმენტს, მონიტორინგს, ყველაფერს აკეთებს ეხლა პარლამენტში და ბიუჯეტი არის ჩვენ ხელში ეხლა. ბიუჯეტი არის პარლამენტში და საფინანსო საბჯეტო კომიტეტი უკეთებს ყველანაირ მენეჯმენტს პარლამენტში და არა მარტო პარლამენტში, ხო? ჩვენ ღებულობთ ყველა შენიშნებს, რომელსაც სხვა კომიტეტები იღებენ, გვაძლევენ და ასევე სტრუქტურები. და ეს ეტაპი უნდა დავასრულოთ ჩვენ 18 ოქტომბერს შემაჯამებელის ხდომით. შემაჯამებელის ხდომით მანამდე უნდა მივიღო მე ყველა დასკვნები და შემდეგ ჩვენი ოქმით უნდა წავიდეს, დაუბრუნდეს თავრობას, რომელსაც
რომ ამ მოქვს ხელსაწყოს პარლამენტის თავმჯდომარეს. შემდეგ მოდის ის თავრობიდან ორი კვირის შემდეგ და კიდე ეტაპები აქვს რამოდენიმე ერთი სამი განხილვა უნდა მოხდეს უკვე სესიებზე ორი და დეკემბრის შუა პერიოდში უნდა მივიღოთ ჩვენ საბოლოოდ ეს დოკუმენტი, ხო? ეხლა როდესაც თქვენ ბრძანებთ ციფრების დონეზე გეტყვით და მე გადავალთ კითხვაზე, ხო? აი 2019 წლის ბიუჯეტი ორი პროცესი მაქვს მეთქი. 2019 წლის ბიუჯეტიდან განსხვავებით ამ ბიუჯეტში არის თითქმის 800 მილიონზე მეტი დამატებითი რესურსი ჩადებული და რისთვის ვიყენებ თქვენ ეთერშიც მითქვამს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხო, საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობისთვის. მე არ მინდა რომ ეს ფრაზა რაღაცა უდრებული გახდეს. მართლა არის აქ ის თანხები ჩადებული, რომელიც ხარდება პენსიებს, გაფასებს ყველა კატეგორიის მოქალაქეებისთვის და ასევე არის მთელი რიგი თანხები მიმართული კაპიტალურ პროექტებისას 3 მილიარდ 600 მილიონზე მეტი არის, რომელიც ეკონომიკურს დასმოხვარდება. 2019 წლის ბიუჯეტიდან განსხვავებით აქ ზდა უფრო მეტია ჩადებული. 4.5%-იანი ზდა არის 2019-ში და 2020-ში ჩადებული გვაქვს 5%-იანი ზდა და მე მიმაჩნია, რომ ეს სწორი ზდა არის, თუმცა მართლა ბევრი სამუშაო მოუწევს თავრობას და ეროვნულ ბანკს ერთად, იმისათვის რომ 5%-იანი ზდა მივახციოთ და ჩვენს პარლამენტს ამისათვის მნიშვნელოვანი სამუშაოები იქნება ჩასტარებელი და ეს არის სწორად დაგეგმილი ამ შემთხვევაში. ამიტომ ბიუჯეტი ამ თვალსაზრისით არის კარგად დაბალანსებული ორივე მიმართულება. სხვათაშორის ვალიც გვესდება იქ, მაგრამ ამას ვაკონტროლებთ ჩვენ იქ პარამეტრებით, რომელიც არის დეფიციტი და ასევე მთლიანი ვალი მთლიანში და პროდუქტად მიმართებაში ეს ორივე ციფრი გვაქვს საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლებული. ეხლა რაც შეეხება თქვენ ბრძანეთ, რომ ეს შესაძლებელია თუ არა დაკორექტირდეს, ან როგორ იქნება, არის თუ არა შეჯერებული მთავრობის სხვადასხვა მინისტრები, რას მთავრობამ შემოიტანა ერთიანი პროექტი. ეს ერთიანი პროექტი ის იმას ნიშნავს, ყველა მინისტრთან არის შეთანხმებული. მე ეხლა ამ პროცესში ჩართული ვიყავი და ხო, საფინანსო საბჭოს კომიტეტის თავმჯდომარე ვარ, სანამ პარლამენტში შემოიტანდნენ, რამდენი ბუნებრივია, შედარებით ადრე ვიცოდი გარკვეული პარამეტრები და ისედაც, როდესაც თქვათ ახალი პრემიერ-მინისტრია და მანამდედაც ჰქონდა ჩვენ 15 მაისს რაღაც ბიდიდი დოკუმენტი, როდესაც შემოვიდა, ვიცოდი გარკვეული პარამეტრები, მაგრამ როდესაც თავრობამ შემოიტანა ეს დოკუმენტები, ყველა მინისტრი ამ ბიუჯეტს ეთანხმებოდა. ბუნებრივია თავრობამ ერთიანი დოკუმენტი შემოიტანა, მაგრამ მოთხოვნები ბევრად უფრო მაღალი იყო. ყველა სამინისტრო შეიძლებოდა უფრო მეტი ჭირდებოდა, ბუნებრივია მეტი ჭირდებოდა, მაგრამ გარკვეულ სამინისტროებს ვერ დაუკმაყოფილდა და გარკვეულ სამინისტროებს შედარებით ნაკლები დაუკმაყოფილდა. ამიტომ ოპტიმალური ციფრები არ იქნა ჩადებული იმისათვის, რომ თქვათ მოცულობები და ასეთ დაბალანსებული დოკუმენტი შემოტანილიყო. შეიძლება თუ არა შეეცვალოს ბიუჯეტი, ეს არ არის ის დოკუმენტი, რომელიც არ შეიძლება შეცვალოს. შეიძლება, მაგრამ არ ექნება ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც ვთქვათ რაღაცა ისეთი რადიკალური ხასიათის საფინანსო ფინანსურ და ციფრებში ცვლილებებს გამოიწვევს. მე არ გამოვარცხავ გარკვეულ მოხლებში გადაადგილებები მოხდეს, ამიტომ არ პარლამენტი. პარლამენტში ხო განხილვები იქნება, დისკუსიები იქნება, კამათი იქნება, ამ იქნება გარკვეული კითხვები როგორც ჟურნალისტებიდან, ასევე ოპოზიციისგან და ოპოზიციისგან და ამ კითხვებზე მე როგორც საფინანსო საბჭოს კომიტეტის თავმჯდომარე ველოდები ადეკვატურ პასუხებს, ზუსტად ამ კითხვა ამ ტერმინს ვიყენებ, ადეკვატურ პასუხებს პირველ რიგში ფინანსთა სამინისტროს, ამიტომ არის პარლამენტი. პარლამენტში არის საბიუჯეტო პროცესი და ბიუჯეტის პროცესი ნიშნავს ზუსტად ზედამხედველობის იმ ბერკეტს, რომელიც ჩვენ გვაქვს ბიუჯეტს. აქედან გამომდინარე ველოდები, რომ გარკვეული ცვლილებები შეიძლება იყოს, გარკვეული გადახედვა შეიძლება მოხდეს და ამიტომ არის პარლამენტში დაგეგმილი ბიუჯეტი. სამი თვის განმავლობაში სხვადასხვა დონის განხილვები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ბიუჯეტს 2019 წლის ბიუჯეტიდან განსხვავებით აქვს ჩადებული მთელი რიგი მაჩვენებლები. ეკონომიკური ზრდის უკეთესი მაჩვენებელი, დაბალანსებულია როგორც კითხავთ, როგორც თავრობა აღნიშნავს, საკმაოდ ამბიციურია. თქვენ ცხაზე გავოსვით, რომ იქნება თავრობის და ეროვნული ბანკის მათ შორის ერთობლივი სამუშაო და ასე შემდეგ. მესმის, რომ ოპტიმისტურად ვართ განწყობილები, თქვენ იმედს ვიტოვთ ჩვენც, რომ ყველაფერი იქნება იმაზე უკეთ, ვიდრე მათ შორის ამბიციური გეგმებია, მაგრამ სადმე ხედავთ თუ არა რისკებს, რომ მათ ის ის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ვერაჩვენოს ქვეყანა მომავალ წელს და სად ხედავთ თქვა შანსს, სად შეიძლება რომ შემდეგ კორექცია იყოს უფრო მოქნილი თავრობისთვის და პარლამენტისათვის მომავალ წელს ამ დროს მაგალითად თუ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მიღწეული არ იქნება გარკვეული გადახედა ბიუჯეტის მოხრწევის
იმდენად ხანგრძლივი პროცესი, ახლა მე ამის გამოცდილება ჩემი წინაცხოვრებიდან მაქვს, ევრობანკში მუშაობდი და ვიცი ეს რას ნიშნავს, ამას ჭირდება ძალიან შრომატევადი, სკრუპულოზული მუშაობა, რამდენი როგორც საშუალო ადამიან ასე გრძელვადიან მუშაობა, 3-5 წელი არის, აი ძალიან შრომატევადი სამუშაო, სიღარიბის დაძლევასთან დაკავშირებით იგივე ერთულ მოსახლეზე ხო, ერთულ მოსახლეზე ჩვენ შემოსავლების და ეს არის ერთ-ერთი მთავარი შემაფერხება თქვენ ახლა ბაზრის სიმცირე აღნიშნეთ. აი, ეცერა რომ 2021-ამდე $5000 ვერ მივახდებოდა 4000-დან 4300-დან 4500-ზე. ეს ყველაზე მკინეული იყო სიმართლე გითხრათ ამ ნაწილში ალბათ რაც S&P-ს ამ ანგარიში ამოიკითხა. კი ბატონო, კი ბატონო. ამის წამალი რა არის? ჩვენ თლიანში და პროდუქტის და უნდა გაიზარდო. სტრაფის და უნდა მოხდეს. აქედან გამომდინარე ვამბობდი რომ ჩვენი თავრობა უნდა იყოს თამამი, რომ დაგეგმოთ ესა და დაგეგმასთან ერთად სამუშაოები გვაქვს ჩასატარებული, ხო? ეხა 4.5% გვაქვს 2019-ში, 2020-ში 5% მეთქი, მაგრამ
მთელი რიგი სამუშაოები გვიწევს, ხო? ახლა ჩვენ ამ რეგიონიდან ვერ ამოვარდებით, ხო, როგორი მეზობლები გვყავს, ახლა ჩვენ ახლა თურქეთში რა ხდება, რუსეთში რა ხდება, ხო, აზერბაიჯანში რა ხდება, ამათთან შედარებით ჩვენ უკეთესად ვიდივართ წელს. უნდა კიდევ უკეთესის დაგვექნება, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი აქ არის, რომ დაბალი შემოსავლები გვაქვს გამოხატული ერთულ მოსახლეზე, ხო? შიდა პროდუქტის დონე. რა თქმა უნდა, აქ არის მთავარი შემზღუდავი ფაქტორი ეს და ამის წამალი არის მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომელიც ჩვენ უნდა მივახციოთ. მაგრამ კიდე ერთხელ მეორე აქ თქვენ ბაზრის სიმცირეს ამბობთ, მაგრამ მე დავამატებდი ესეთ რამს, ეს არის ჩვენი მაღალი საგარეო მოწყობა. აი საგარეო მოწყობის შესამცირება, ხო, მაგარი საგარეო მოწყობის შემცირება, ამას ჩვენი რეიტინგის, ოდესაც რეიტინგებს აკეთებენ იქ ხშირად აღნიშნავენ და ამისთვის მთავარი გამოწვევები არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება და დადებითი შეფასება გვაქვს. დიდი დადებითი შემცირება და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება, როგორც გითხარით და პლუს ასევე დედოლარიზაცია. აი ეს ორი ფაქტორი. ეხლა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირების კუთხით ჩვენ პროგრესი გვაქვს 12%-ზე ვიყავით და 8%-ზე ვართ, თითქოს 9 მილიარდ დოლარი შეგვიმცირდა ჩვენ 2018 წელთან შედარებით და ამავდროულად და ასევე დედოლარიზაციასთან დაკავშირებითაც პროგრესი გვაქვს. კიდევ ერთხელ მეორე გამოწვევა და არის პრინციპში ხო, გამოწვევა, მაგრამ ნუ ეხლა იგივე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი არის მემკვიდრეობითი პრობლემა მას შემდეგ, რაც საქართველოს დამოუკიდებელი გახდა. აქაც პროგრესი, მაგრამ ესა კიდევ ერთხელ მეორე ხათ, როდესაც თქვენ ავთ, რომ ბაზარი არის მცირე, მე ამას დაგიმატებდით, რომ ესეთი პრობლემა აი ამ პრობლემებს ჭირდება გადაწყვეტა. აი ეს პრობლემები არ საქართველოს მემკვიდრეობითი პრობლემები, რაც საქართველოს დამოუკიდებელი გახდა და ამას ჭირდება თანდათანობით ნაბიჯ-ნაბიჯ გადაწყვეტა და ეს არის დროში გაწერილი პროცესი. თქვენ კმაყოფილი ხართ მათ შორის იმ შეფასებით, რომელმაც შეაფასა მთავრობის მუშაობა, სადაც იყო დადებითი ნაწილებიც აღნიშნული, საიმისოდ რომ როგორც თქვენ ახსენეთ, 3-5 წელიწადში ჩვენ ეგრეთ წოდებული ჯანკიდან ამოსვლის პერსპექტივა კონდეს უშეცდომოდ სული შეფასება. მე მაყოფილი ვარ იმით, რომ ჩვენ ამაზე საუბარი დავიწყეთ. ჩვენ ამაზე რომ საუბარი, ჩვენ უკვე საუბრობთ ამაზე, რომ ჩვენ საინვესტიციო რეიტინგი გვინდა, მე მაყოფილი ვარ იმით, რა შეფასებები წარმო, მაგრამ ჩვენ რეალობასაც თვალი უნდა გაუსწოროთ, სადა ვართ, რა პროგრესი გვაქვს და რა სამუშაოები გვაქვს ჩასატარებელი. მე ობიექტურად უყურებ ადამიანს, რომელიც ამ სექტორში დიდი ხანია მუშაობს, სხვა ქვეყნებშიც მუშაობდა და ვიცი რა გვაქვს გასაკეთებელი წინ რა სამუშაოები გვიწევს. პროგრესი გვაქვს აშკარად, მაგრამ ბევრი სამუშაოები გვაქვს წინ, ეს არის ჩემი ხედვა ამ მეთოდით. თქვენ ახსენეთ, რომ უწამლოთ ეს არის თქვა დედოლარიზაცია და ასევე არის მინდი ანგარიშ დეფიციტი. ინოვაციები და განათლება არის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ჩამორჩენა გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგს თუ შევხედავთ წამლობის ნაწილში. ინოვაციები და განათლება არის თუ არა მნიშვნელოვანი. თუნდაც ბაზრის ზომის მიმართულებით ვახსენეთ, რომ ბევრი ხელშეკრულება გვაქვს მათ შორის ჩინეთთან, ევროკავშირთან, რომლის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. ინოვაციებს და განათლებას რა როლი აქვს და არის თუ ერთი განათლების კუთხით, ხო, ჩვენ უნიშნულოვანის გადაწყვეტილება გვქონებული პარლამენტში, თქვენ უგახსენებათ, რომ ჩვენ კანონის მიიღეთ, რომ განათლებისთვის თანხები უნდა გამოიყოს ძალიან შიდა პროდუქტ კოეფიციენტის მიმავალით, იქა აქედან გამომდინარე ბიუჯეტში ყოველთვის იქნება ყოველ წელს უნიშნულოვანი თანხები გამოყოფილი ამისათვის, აქედან გამომდინარე მიველოდები განათლების ხარისხის ზრდას, მათ შორის ყველა დონის განათლებაში დაწყებული საშუალოს უმაღლეს განათლებაში ინოვაციების კუთხით სერიოზული სამუშაოები ექნება ჩასატარებული როგორც ეკონომიკის სამინისტროს, ასევე ყველა მიმართულების მთავრობას, მაგრამ განათლების ხარისთან მიმართებაში როგორც მოგახსენეთ, პირველ რიგში საჭირო იქნება ინვესტიციები და ამისთვის ჩვენი ხელისუფლება მზადარი პირველ რიგში პარლამენტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, თანხები გამოყოფილი იქნება და ახაც გამომდინარე იმ თემებიდან რაც გამოწვევები ამ ქვეყანასა ამას ჭირდება თანხები ბიუჯეტიდან გამოყოფილი იქნება და მომდენო 5-6 წელს განმავლობაში, როგორც გითხარით, ძალიან შედა პროდუქტთან მიმართებაში კოეფიციენტი გვაქვს, აქედან გამომდინარე თანხები იქნება მობილიზებული. ამას შეხოთაშორის ჩვენ სერიოზული სამუშაოები ჩატარება დაგჭირდა სავალუტო ფონდთან, ეს მიღწევადი ყოფილიყო და ეს შეთანხებაც პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს. აქ სერიოზული სამუშაოები ჩატარა როგორც ფინანსთა სამინისტრომ, ასევე პარლამენტმა, მინდა თქვენ ეს ეცოდეთ.
მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან და საინტერესო საუბრისათვის ჩვეულოთ ძალიან დიდი მადლობა ირაკლი კოზანძის პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს მას პრიზლობდით საქმიანი დილის ეთერში და როგორც გითხარით ამ კვირის განმავლობაში უკვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტამდე მივა მომავალი წლის ბიუჯეტი და ჩვენ ამ თემას არაერთხელ დაუბრუნდებით და იმედს ვიტევთ თქვენგან გასაუბრების საშუალება მოგვეცემა შემდგომ ეტაპებზეც